დღეს დავათვალიერებთ ამ ულამაზეს და უზარმაზარ კერძო სახლს, რომელიც მდებარეობს ამერიკის საელჩოს უკან. ეს არის სახლის პირველი დონე, შემოსასვლელი ნაწილი, ეს არის სტუმრების სველი წერტილი, მისაღები ბუხრით და ასევე ორი სამზარეულო ნაწილით, რომელიც ერთი არის სტუდიო ტიპის და მეორე დამოუკიდებელი. გადავინაცვლოთ უკვე ამ სახლის პირველი სართულის პირველ მასტერ საწინებელში. ყველა საწინებელი მინდა გითხრათ, რომ ამ სახლში არის საკმაოდ ნათელი. ახლა კი გაჩვენებთ მეორე მასტერ საწინებელს ამ სართულზე. ესეც როგორც ხედავთ, ფანჯრებით, სველი წერტილით არის და ძალიან ლამაზია. აქეთ არის ტექნიკური ოთახი, კამერები, აქედან შეგიძლიათ აკონტროლოთ და ესეც მესამე მასტერ საწინებელი. ახლა ჩავიდეთ ნოლ სართულზე, სადაც არის აუზი, თავისი სველი და მშრალი საუნებით. რა თქმა უნდა არის დამოუკიდებელი შხაპიც და აი საუნებშიც შევიხედოთ. ეს არის მშრალი და ეს არის სველი საუნა. გადავინაცვლოთ დამოუკიდებელ სივრცეში, სადაც ასევე შხაპი დაგვხდებათ და ეს არის გასახდელი სივრცე დამოუკიდებელი სველი წერტილით. აქედან გავდივართ ისევ ეზოში და შეგიძლიათ ეს სივრცე გამოიყენოთ დამოუკიდებლად სახლიდან და გადავინაცვლოთ მეორე სართულზე. აქ ძალიან ბევრი მასტერსაწინებელი გვაქვს მეგობრებო. დავიწყოთ პირველი მათგანით და ნელ-ნელა ყველა დავათვალიეროთ. ეს არის დამოუკიდებელი სველი წერტილი და აქეთ მეორე მასტერსაწინებელი მეორე სართულზე. შევიდეთ რიგით მესამე მასტერსაწინებელში მეორე სართულზე. გადავინაცვლოთ მეოთხეში. ესეც როგორც ხედავთ ძალიან ნათელია და ძალიან დიდი სივრცეა საწინებლებში. ესეც მეხუთე მათგანი, რომელიც ძალიან მომწონს, იმიტომ რომ კუთხის არის და ძალიან ბევრი ფანჯარა აქვს, ესეც დამოუკიდებელი სველი წერტილი. და გადავინაცვლოთ უკვე მეხუთე მასტერსაწინებელში. აქედან უკვე შეგვიძლია რომ გავიდეთ ვერანდაზე, საიდანაც საუცხოო ხედები იშლება და ავიდეთ მესამე სართულზე ამ სახლის. აქაც რა თქმა უნდა გვაქვს მასტერსაწინებლები საგარდერობე სივრცეებით, რომლებიც საკმაოდ დიდი არის მეგობრებო. ესეც მეორე მათგანი და აქედანაც შეგვიძლია რომ გავიდეთ ტერასაზე, როგორც ხედავთ. დავათვალიეროთ სხვა საწინებლებიც და დამეთანხმებით, რომ ნამდვილად ყველა ოთახში არის ძალიან კარგი პირველადი განათება. გადავინაცვლოთ შემდეგ საწინებელში ამ საწინებლიდანაც ტერასაზე გავდივართ. დაინტერესდით ამ სახლით? აუცილებლად დაგვირეკეთ.